Gepi, ay çemo zürpasebo. Ay. Di gamomça soplebi gide mara. Ese utsem naher alamaziari. Şemo gevat, ay. Ay. Ava. Ay, karaliyar gevi. Ama kızak adis bir davir o kadar gelmez. Filad მეწყერი ა ჩემ წერს და დამაწყევარს ეს მეწყერი გას ჩვენ არ გვინდა ჩვენ არ გვინდა ეს გზაკ სუფუჭდება ეს მარა აკეთებენ კიდევ კაი დროულად ჩვენ ის თაგადო აი ჩემო ძიბასებო აგერ აჭაში აგერ ურნები ამაზად ჩემი დალოცვილი კუთხე შეეთიც მორჩა გავიარეთ რამხელა მადლია რო იცოდე ოხო ხო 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 დედაზე სულ სხვა ჰაერია სულ სხვა რა გითხრათ ამა ოი სუბანი ლამაზია ხალხო არა საოცარია ბიჭო რა ეხ